ერთ ეთერში მისაუბრია ამასთან დაკავშირებით, მათ შორის ჩვენი პოლიტიკური გუნდის არაერთ წარმომადგენელს და რატომღაც ეს თემა ვერ ჩაიხურა ჩვენს პოლიტიკურ პარტიასთან მიმართებით, იმიტომ რომ ჩვენზე მკაფიო ამ საკითხთან მიმართებით მგონი არავინ არ ყოფილა არასდროს არც ერთი პოლიტიკური პარტია. საკითხი ნომერი 1 ანა ბანა. ვერც ერთი გარე აქტორი და ვერც შიდა პოლიტიკური აქტორი, რაც არ უნდა იჟივილ ხივილოს, ოცნება იქნება თუ სხვა ოპოზიციური კოალიციები თუ პარტიები ჩვენს გადაწყვეტილებაზე ვერ მოახდენს არსებით გავლენას თვითმმართველობის არჩევნებში ჩვენს მონაწილეობასთან დაკავშირებით. ჩვენ ვთქვით და კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, რომ აბსოლუტურად ყველა არჩევნებისთვის ვართ მზად და ბუნებრივია ბოიკოტთან დაკავშირებით თუ რაიმე გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ამის შესახებ აუცილებლად გავაგებინებთ საჯაროდ. ეხლა ნაციონალური პასუხი არ არის ბუნდოვანი, ბერდია. მოდი რა, არა, მივყვეთ რა ძალიან. არა, მივყვეთ, მაგრამ უნდა დამასრულებინოთ ერთი წინადადება არ მithქვამს და ეგრევე ჩამეჭერეთ. ჩაიკარგება, თქვენ თქვით რომ, ანუ თქვენს პოზიციას ვერავინ ვერ შეგაცვლებთ. მოდი რა პოლემიკაში შევიდეთ, არ უნდა დამასრულებინოთ რაღაცა კონსტრუქცია. კი ბატონო, არ შეგიზღუდავთ. ანუ ჩაკითხვა მაქვს, ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ეს პასუხი არის ცალსახა, ერთმნიშვნელოვანი და ასე ვთქვათ, მკაფიო და არ არის ბუნდოვანი, ანუ რას ნიშნავს, რომ ჩვენ ყველა არჩევნებისთვის ვემზადებით? ჩვენ ყველა არჩევნებისთვის ვემზადებით ნიშნავს იმას, რომ ვემზადებით ნებისმიერი არჩევნებისთვის, რომელიც კარზე მოგვადგება, თუმცა იმ დროს, როდესაც გადაწყვეტილება იქნება მისაღები, თუ ვუცხადებთ ბოიკოტს ამ არჩევნებს, ამის შესახებ გადაწყვეტილებას შევატყობინებთ. ნაცმოძრაობა, ლელო ახლები და სხვა პარტიები თუ ფიქრობენ და ახლა ხმამაღლა ამბობენ, რომ ჩვენ არც ერთ შემთხვევაში ამ არჩევნებში, ამ პირობებში არ მივიღებთ მონაწილეობას, ეს არის მათი გადაწყვეტილება, მათი გადასაწყვეტი საკითხი და აქ ჩვენ არ შევდივართ დისკუსიაში ამ პარტიებთან, ეს მათი არჩევანია. თუ ლელოს და ნაცების არჩევანია ის, რომ ისინი პირდაპირ იძახიან, რომ ბოიკოტს უცხადებენ ამ არჩევნებს, ჩვენ ასე არა ვართ, ჩვენ პირიქით ვიძახით. ჩვენ ვემზადებით ნებისმიერი არჩევნებისთვის, იმიტომ რომ გვაქვს ჩვენი არგუმენტაცია, რომელიც თქვენ გაინტერესებდათ შეკითხვის პირველ ნაწილში და მოგახსენეთ. მე მიკითხავს თქვენთვის, მე სხვა შეკითხვა დაგესვით. როგორ ფიქრობთ, ქართულ ოცნებას რა არგუმენტაციაზე მივიდივართ? კი ბატონო, არგუმენტაციაზე მივიდივართ. გავაგრძელოთ. ამ საკითხთან დაკავშირებით რაღაცა ტიპის ტაბუს დადება, მე მაგალითად პერსონალურად მიზანშეწონილად არ მიმაჩნია, იმიტომ რომ ფართო დისკუსია უნდა იყოს ამ საკითხთან დაკავშირებით და კაფიოობას და გულწრფელობას აფასებს ჩვენი მოქალაქე პიროვნების. რა ხელს ასეთი დისკუსიის გაშლას და გამართვას. მე აგერ გეუბნებით, საჯარო სივრცეში. იმედი მაქვს დახურულ კარს მიღება მაინც იმართება პოლიტიკურ პარტიებს შორის დისკუსია ამ თემასთან დაკავშირებით, არა? სხვა პარტიებთან ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებით. აბა რაზე საუბრობთ ხოლმე? ორ საკითხთან დაკავშირებით გვაქვს დისკუსია ნებისმიერ პლატფორმასთან. ეს არის ახალი არჩევნები და პოლიტპატიმრების გათავისუფლება. ამას დისკუსია რაში ჭირდება? ბერდია, ნუ გადამრიგ. ინსტრუმენტებია შესაძლებელი იმისთვის, რომ პატიმრები გათავისუფლდეს. დისკუსია როგორ არ ჭირდება? არაღიარების პოლიტიკას მუშაობა ჭირდება. დისკუსია როგორ არ ჭირდება? რას მელაპარაკებით? ეხლა გამოცდილი ჟურნალისტები ზამბები. კი ბატონო, კარგი. გუში ხო არ ხარ პოლიტიკაში? ბოდიში უკაცრავად მაშინ ამდენი ხანია ვითხოვ თქვენგან ერთი ინსტრუმენტი მაინც დამისახელეთ ხო ამ დისკუსიის შედეგად? მათ შორის საგარეო მიმართულებით. ეხლა გავაგზავნე. ეს ძველია. და უკვე მუშაობს. თამასულებინეთ. არგუმენტები ხო გაინტერესებდა? თემიდან თემაზე გადარბიხართ, ბოლოს ამორჩეველიც და მოქალაქეც ვერ იღებს, რაზე კითხვა დასვით და ეჭვი არ შეგეპაროთ, რომ მიიღებს ასე მონოტონურად, როდესაც საუბრობს პოლიტიკოსი, იქიდან უფრო ვერ იღებს მისთვის საჭირო ინფორმაციას. რა შეიძლება არჩევნები? ანუ ბევრი ცვლადი შეიძლება არსებობდეს არჩევნებთან დაკავშირებით. აი ბევრი ფუნდამენტური საკითხი შეიძლება არსებობდეს არჩევნებთან დაკავშირებით. ამიტომ რა მოცემულობა იქნება 2 თვის მერე, ამას აბსოლუტურად ვერ იტყვის ვერავინ. თუმცა დღეს რო პარტიები, ლელო, ნაცები და სხვა პარტიები იძახიან, რომ აი არ მივიღებთ არჩევნებში მონაწილეობას, არც ერთ შემთხვევაში ეს არის პოლიტიკური შეცდომა, ჩემი აზრით, იმიტომ რომ კაცმა არ იცის რა ცვლადები იქნება, რა მოცემულობა იქნება 2 თვის თავზე. რაც შეეხება არგუმენტებს. აი თქვენ წარმოიდგინეთ თვითმმართველობის არჩევნები, სადაც ოპოზიციამ ბოიკოტი გამოუცხადა პოლიტიკურ არჩევნებს, ოპოზიციის ნაწილმა აქ 4 პარტია არ არის მხოლოდ ოპოზიცია, ხო? რაც არ უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ, რომ ვიღაცის სატელიტი პარტია შეიძლება იყოს, თვითმმართველობის არჩევნებში ამ პარტიების შეყვანით ფაქტობრივად შექმნის მოცემულობას, პირდაპირ გეუბნებით, ეს მათი მიზანია, ოცნება, რომ აი ოპოზიცია მონაწილეობს ამ არჩევნებში და ხმა არის და პარტიისთვის მიცემული ხმა არის. ეხლა ვიღაცამ ლელოს მიცა ხმა თუ ნაცმოძრაობას მიცა ხმა თუ მერე გირც მიცა ხმა, თუ ვინმეს გონია რომ დასავლეთი
ოპოზიცია დაღიარებს მხოლოდ იმას, რომელმაც 2024 წლის 26 ოქტომბერს მიიღო არჩევნებში მონაწილეობა და სხვა პარტიას არ აღიარებს ამ ქვეყანაში, რომელიც შემდეგ არჩევნებში მიიღებს მონაწილეობას, რაღაცა ტიპის მხარდაჭერას მიიღებს და მას მიიჩნევს რაღაცა მარგინალურ არ იქნება ეს. ანუ დასავლეთი არ ემხრობა სრულ ბოიკოტს არჩევნებთან დაკავშირებით, ესე გავიგო თქვენი პასუხი? დასავლეთს ამასთან დაკავშირებით კაფე ოპოზიცია არ დაუფიქსირებია და დიახ, ანუ მე შემიძლია გითხრათ, რომ ბოიკოტს როგორც ასეთი თვითმმართველობის არჩევნების და ნებისმიერი არჩევნების, რა თქმა უნდა, დასავლეთი გამორიცხული ეგ რო გითხრათ ჩვენო, აი ხა შედით თქვენ ბოიკოტში. ვიღაცა შეიძლება მაგალითად პაპუაშვილს ეგონოს, რომ რაღაცა გარე აქტორებზეა დამოკიდებული. ვიღაცასთან მიმართებით შეიძლება არის, მე არ ვიცი, მაგრამ ამით დავიწყე მე, რომ გარე აქტორები და შიდა აქტორები ჩვენს გადაწყვეტილებაზე გავლენას ვერ ახდენენ. მე გეუბნებით ხა მივყვეთ ერთი არგუმენტი. აი წარმოიდგინეთ თქვენ პლატფორმის გარეშე დარჩენილი პოლიტიკური ოპოზიცია დღეს პარლამენტში და იქ ბუნებრივია ლეგიტიმაციასთან დაკავშირებით კითხვები არსებობს. პლატფორმის გარეშე დარჩენილი საკრებულოები არაერთი მუნიციპალიტეტის, არაერთი საკრებულოში, სადაც ჩვენ თუ საუბრობთ რომ პროპაგანდამ ძალიან იმუშავა, მათ შორის რეგიონებში, თქვენ წარმოიდგინეთ საკრებულოები დეპუტატების გარეშე, სადაც ადამიანების ხმა არ ისმის. უბრალოდ წარმოიდგინეთ, ან თეორიულად დაუშვით ეს შესაძლებლობა, სადაც რომელიღაცა ალტინფო ზის და საუბრობს ზუსტად იმ მარგინალური მესიჯებით, რა მესიჯები ზუსტად ასხამს პროპაგანდის წისქვილზე წყალს. ან თქვენ წარმოიდგენიათ საერთოდ აი გამქრალი ოპოზიცია, ქუჩაში დატოვებული ოპოზიცია და თქვენ წარმოიდგინეთ, ოცნება საერთოდ შეიძლება გაყალბება არ დაჭირდეს ამ არჩევნებს. აი ხა მარტივი დილემა დავსვათ. გაყალბებული არჩევნების პირობებში ბევრად უფრო გაუჭირდება ლეგიტიმაციის კიდევ უფრო შეძენა. თქვენ ლეგიტიმაცია მერე ნახეთ, როცა არ გააყალბებს რაღაც სამ პარტიას შეიყვანს თვითმმართველობის არჩევნებში, პირდაპირ გეუბნებით, არც დაჭირდება გაყალბება და ლეგიტიმაციის მოსვლა და ლეგიტიმაციის შეძენა მერე ნახოს ოპოზიცია. ანუ თქვენი ეს არგუმენტები, ასე ვთქვათ, მოკლე რეზუმე არის ასეთი, რომ ქართულ ოცნებას არ აწყობს ძირითადი პოლიტიკური აქტორების არჩევნებში მონაწილეობა. მაშინ შემდეგი შეკითხვა მიჩნდება, ის ვინც უყურეთ, ქართული ოცნება ხო მარტივი პრიმიტიული გუნდი არ არის. ბუნებრივია, მათ აქვს რამდენიმე სცენარი, ხო? ნუ როგორც ჩვენი პოლიტიკური გუნდი ამუშავებს რამდენიმე სცენარს, სხვადასხვა მიმართულებით, ზუსტად ესე მუშაობენ. ოპოზიციის მონაწილეობის შემთხვევაში, არ მონაწილეობის შემთხვევაში რა სტრატეგია აქვს და ასე შემდეგ. ამიტომ თქვენ თუ გონიათ ახლა ოცნება ფიქრობს, ესე უფრო აწყობს ან ისე უფრო აწყობს, ესე არ არის. მათ თავიანთი გეგმა აქვს გაწერილი, ერთთან მიმართებით რას აკეთებენ თუ ოპოზიცია. თქვენ ახლა წარმოაჩინეთ რა სურათი შეიძლება მივიღოთ ადგილობრივ არჩევნებში ძირითადი პოლიტიკური აქტორების არ მონაწილეობის შემთხვევაში, ხო, მარტო ქართული ოცნება თავის სატელიტ პოლიტიკურ პარტიებთან დარჩენილი და საერთაშორისო პარტნიორების საერთაშორისო პარტნიორებთან გეტყვის მარტო. უყურეთ, ჩვენ კიდევ ერთხელ გიმეორებთ, რომ გადაწყვეტილება ჯერ ამასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, მიღებული. რაზეა დამოკიდებული? შეგიძლიათ მითხრათ, აი ცვლადებით თქვით თქვენ, ეხლა შეიძლება ბევრი რამე შეიცვალოს, რა თქმა უნდა, ეხლა ეს ყველაზე მეტად რა არ ფასობს, იცი და რა არის, ან კითხაობა რა, მარჩიელობა რა, ანუ რაც ვთქვათ, ბევრი რაღაც ხდება. ანუ როგორ შეგიძლიათ? მესმის, ამიტომაც არ გეკითხებით, ანუ რა შეიძლება მოხდეს ისეთი, რაც საბოლოოდ მიგაღებინებთ გადაწყვეტილებას არჩევნებში მონაწილეობასთან დაკავშირებით. გაცილებით უფრო ნაკლები იქნება ალბათ ისეთი გარემოებები, რაც საბოლოოდ უარს გათქმევენ. რა შეიძლება მოხდეს? რომელი უფრო პატიოსანი მიდგომა? არ მიიღებთ მონაწილეობას კატეგორიულად. მე არ გეტყვით ამას ახლა. უყურე, რომელი უფრო პატიოსანი მიდგომა იქნება აი თქვენი გადმოსახედიდან. თქვენ როგორც რიგითი მოქალაქე. მე პოლიტიკური პარტია, რომელიც გეუბნები, რომ მე თვითმმართველობის არჩევნებისთვის, ახალი არჩევნები, ყველა არჩევნებისთვის ვარ მზად და თუ მივიღებ გადაწყვეტილებას, რომ ბოიკოტი გამოუცხადო რაღაც ცვლადებზეა ეს დამოკიდებული ამ არჩევნებს, ამას გაგაგებინებ და გულწრფელად გეტყვი. თუ ის რომ პოლიტიკური პარტია გეუბნები, რომ არც ერთ შემთხვევაში ბოიკოტს უცხადებ რაღაცა ვიღაცა ლელო ვარან, ახლები ვარან, აცმოძრაობა ვარ, ბოიკოტს უცხადებ და მე აღმოჩნდება, რომ ეს პარტიები მონაწილე როგორ შეიძლება ახსნას ეს? აღმოჩნდება, აი რა წინაპირობა არსებობს ახლა ლელოსთან დაკავშირებით, რომ ქართულმა ოცნებამ გააკეთა განცხადება, ლელო ამბობს აგერ ყველა ინტერვიუში, რომ რეგიონებში მოსახლეობასთან და ამომრჩეველთან და აქტივისტებთან შეხვედრა არ ნიშნავს არჩევნებისთვის მზადებას.
ხო, რა ვიცი. აი რა გაწევთ, აი დავანებოთ. მე არ მინდა ეხა სხვის კამპანიაში ჩავერიო, ლელოს კამპანია აქ თავისი, კი ბატონო მიხედავს. მაგრამ როდესაც მე რას ვითხოვ, ვიცი? როდესაც პირდაპირ ამბობთ თქვენს ასე ვთქვათ, კოლეგა ოპოზიციონერებზე, რომ ისინი თავის განცხადებებში დღეს არიან არაგულწრფელები, ხო, გავიგე, მაგრამ აი ამ კატეგორიულობით ამის საპირისპირო მოცემულობა შეიძლება დაუდგე და მიიღონ მონაწილეობა და ამას ვერ ახსნია. რატომ შეიძლება დადგეს ეს საპირისპირო? ამის ინდიკატორები არსებობს, ხო, ერთი მაინც მითხარით, აი ინდიკატორი, რომელიც დაფიქრებინებ თქვენ დაასახელეთ. რეგიონებში რომ დადიან და ხდებია? კარგით ეხა რა, ეს არის ასე ვთქვათ. კარგით ეხა მართლა რა. ხო, მითხარით რომ პოლიტიკოსი თქვენ ხართ, ხო? პირდაპირ ინდიკატორია ეს, რომ კონკრეტული ძალა ემზადება ახალი არჩევნებისთვის, ხო? თვითმმართველობა იქნება მომდევნო არჩევნებისთვის, რაც მოუწევს. თუ საპარლამენტოს და კიდევ რო უკავშირებენ თითქოს თვითმმართველობა რაღაცა კუთხით უკავშირდება საპარლამენტო იმის ლეგიტიმაციას, ნუ აბსურდი, სისულელე, ხო რა კავშირი აქვს ერთმანეთთან ერთ არჩევნებს მეორე არჩევნებთან. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოს არჩევნებთან. აი, როგორ შეიძლება კორელაციაში იყოს ერთმანეთთან? ამიტომ მე გეუბნებით, რომ ჩემი ძალა არის პრაგმატიზმი. ჩემი ძალა არის გულწრფელობა, აი მოქალაქეებს ვიმართო. მათ შორის ჩემ ამორჩეულს. მე არ მოგატყუებთ არასდროს. მე თუ გეტყვით, რომ არ მონაწილეობ, ამას გაგაგებინებთ, მაგრამ ეხლა პირდაპირ გეუბნებით, რომ მე ნებისმიერი არჩევნებისთვის უნდა ვიყო მზად. ეს არის ჩემი პოლიტიკური ინსტრუმენტი. ეს არჩევნები არის ძალა, რომელთაც შენ შეგიძლია შეცვალო ხელისუფლება. ამიტომ მასზე უარის თქმა სჭირდება სერიოზული დასაბუთება და ზოგიერთი პოლიტიკური პარტია დღეს გეუბნებათ თქვენ, მათ შორის მათ ამომრჩევლებს ვიმართოთ, რომ არ მივიღებთ არც ერთ შემთხვევაში ამ არჩევნებში მონაწილეობას და დადგება მომენტი, აი 4 აგვისტო, როდესაც სიებსაც წარადგენენ, საარჩევნო რეგისტრაციასაც გაივლიან და მე უტიფრა დაგელაპარაკებიან თქვენ, რომ ხმა უნდა მისცეთ მათ და ამიტომ მე გულწრფელობას ვაფასებ ყოველთვის და ეს არის ჩვენი ძალა. არ მოვატყუებ ჩვენ პოლიტიკურ პარტია არავის არასდროს ამ სიტუაციაში განა არ შეგიძლიათ ალბათ არ ფიქრობთ რომ ნაადრევია ასე ვთქვათ ყველა ბანკოს გახსნა საჯაროდ. აი თქვით რომ კითხაობას დაემსგავსება, ეხლა წინასწარ რაღაცა ის მოცემულობები და პირობები დავასახელო, რამ შეიძლება ასე ვთქვათ გადამაფიქრებინოს არჩევნებში, ან პირიქით დამარწმუნოს რომ სწორი გადაწყვეტილებაა რომ ვემზადებოდი არჩევნებისთვის და მივიღებ მონაწილეობას. მაგრამ ხომ მქონდათ აი საპარლამენტო არჩევნების წინ წითელი ხაზები გავლებული და ამას არასდროს არ ერიდებოდით რომ წითელი ხაზი იყო რომ არასოდეს არ ვითანამშრომლოთ პარლამენტში მოხვედრის შემთხვევაში არც ქართულ ოცნებასთან და არც ნაციონალურ მოძრაობასთან. შეგიძლიათ არა ეხლა ეს სად გაქვთ გავლებულია ეს თემა? სად გაქვთ პარლამენტში კოალიციური მთავრობის ჩამოყალიბების რესურსი? ამასთან დაკავშირებით აკეთებთ ხოლმე განცხადებას. ჯერ ხო შეკითხვა არ დამისვავს, ბერდია. არა, ვერ მივხვდით, საერთოდ ვერ მივხვდით. ეხლა შეგიძლიათ თუ არა ესეთი წითელი ხაზი გაავლოთ და თქვათ რომ აი ამ შემთხვევაში, აი ამ წითელი ხაზის შემთხვევაში კატეგორიულად გამოვრიცხავთ ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობას. მე ამაზე გიპასუხებ. ეს ბევრ სულადზეა დამოკიდებული და ამას ეხლა არ გეტყვით თქო, იმიტომ რომ პასუხი შეიძლება იყოს ამ კონკრეტულ საკითხთან მიმართ, ამას არ გეტყვით თქო ბუნებრივია, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი პოლიტიკური სტრატეგია, მაგრამ კიდევ ერთხელ გიდასტურებთ, რომ დიახ, ჩვენ ვემზადებით აბსოლუტურად ყველა არჩევნებისთვის, მაგრამ საარჩევნო რეგისტრაციის დრო რომ მოვა, თუ ბოიკოტის გამოცხადებას გადავწყვეტ, ამასთან დაკავშირებით გაგაგებინებ და არ მოგატყუებთ სხვებივით, რომ არ მონაწილეობთ, მაგრამ თან მონაწილეობთ, თან ვეპარებით არჩევნებს თუ რაღაცა და ასე შემდეგ რა. ამის თქმა მინდა. კი ბატონო, ერთია და არჩევნებში ოპოზიციის მონაწილეობა, არ მონაწილეობა, მაგრამ აი რომ წარმოვიდგინოთ ახლა ჰიპოთეტურად, რომ ხვალ ტარდებოდეს, რა ვიცი, ადგილობრივი არჩევნები. რა რესურსი აქვს ოპოზიციას? ან ერთად არჩევნებში მონაწილეობის შემთხვევაში ეს ვერსიაც ხო განიხილება ექსპერტებს და ანალიტიკოსების წრეებში, ერთად მონაწილეობის, ასე ვთქვათ, რესურსი, დამარცხება ქართული ოცნებისა რეგიონებში და მოკლედ ერთი ნაბიჯი წარმატებისკენ უკვე საპარლამენტო არჩევნების გზაზე. ერთად რა რესურსი აქვს ოპოზიციას და ცალ-ცალკე, აი როდესაც თქვით რომ ხა სატელიტების შემთხვევაში საერთოდ ოპოზიციური ამომრჩევლის ხმა არ იქნება გაგონილი ადგილობრივი თვითმმართველობის დონეზე. ხო, ეხლა რომ არ ვიცი, ცალკეული ოპოზიციური პარტიები თუ ყველა ძირითადი მოთამაშე გადაწყვეტს არჩევნებში მონაწილეობას, რა შედეგი შეიძლება დადოს ოპოზიციამ? ვერ გეტყვით, ესეც მკითხაობაა, ხო, ძალიან გიყვართ, როგორ ჩანს ეს, მე არ მიყვარს მკითხაობა, მე მიყვარს განჭვრეტადი პოზიციონირება რაღაცა შესაძლებლობებს ხო უნდა აფასებდეთ, ანუ მე ხო ვიცი ახლა მაგალითად აი რა რადონეზე შემიძლია ერთადერთი პარტია ვართ, კიდევ ერთხელ ჩვენს მოქალაქეებს რო შევახსენო, რომელმაც გააუმჯობესა თავისი შედეგი.
ერთადერთი პარტია ვართ, რომელმაც რამდენიმე 1000-ით მეტი ხმა აიღო წინარჩევნებთან შედარებით. სხვა დანარჩენები არიან 4, 5, 6 პარტიისგან შემდგარი კოალიციები, რომლებსაც აი ეს ხმები აქვს შეკოწიწებული და რაღაცა შედეგი აქვს ნაჩვენები. ერთადერთი პოლიტიკური პარტია, დამოუკიდებელი პოლიტიკური სუბიექტი, რომელმაც ზრდა აჩვენა წინარჩევნებში, ვართ ჩვენი პოლიტიკური ძალა და ეს არის მოცემულობა, ეს არის ფაქტი, რაც გვაქვს. რაც შეეხება პოლიტიკური უჯრედის კвоდომა, არჩევნებში არ მონაწილეობა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში შეიძლება იყოს პოლიტიკური უჯრედის კвоდომა, ადამიანი სხეულის ან პოლიტიკური სხეულის უჯრედის კвоდომა. ადამიანი, რომელიც ახლა არ მინდა რაღაცა ის არაფერი შეიცვალა და ეს მოცემულობა შენარჩუნდა ოქტომბრამდე. არ იქნება ეს, არ ვიცი, ამომრჩეულის ხალატი, არ იქნება ეს ქართული ოცნებისთვის ლეგიტიმაციის მიცემა, ანუ ესეთი არგუმენტები ხო? ლეგიტიმაციის მიცემა უბრალოდ ვერ ხვდები. 26 ოქტომბერს მონაწილეობით ლეგიტიმაცია მივეცით? მაინტერესებს უბრალოდ 26 ოქტომბერს არჩევნებში მონაწილეობით ლეგიტიმაცია მივეცით იმას, რომ ოცნებას მიიღო. რატო არ გამოუცხადა ბოიკოტი ამ პარტიების ნაწილმა 26 ოქტომბერს არჩევნებში? არ ეგრეთ რომ გარკვეული ლეგიტიმაცია იყო. 12 წელი იძახდნენ, რომ ასეთი ძალა 20-20 წელსაც იძახდნენ ეს ადამიანები. მათი პოლიტიკური პარტიების ნაწილი რომ გაყავდა არჩევნები და რა 20-24-ში შეიცვალა მათთვის მოცემულობა? შენ თუ მებრძოლი ხარ, ყველა ინსტრუმენტი უნდა გამოიყენო. მე ყოველთვის მიყვარს, რა ვიცი, ანუ ჭადრაკი მიყვარს და მიყვარს რამდენიმე სვლით ადრე, ანუ ნაფიქრი რა ხდება რის მერე. აი რა ხდება იმის მერე, რაც თვითმმართველობის არჩევნებში ოპოზიცია არ იღებს მონაწილეობას. ეს კითხვა დაუსვით უბრალოდ იმ საერთაშორისო ზეწოლა იზრდება კიდევ უფრო ასე ვთქვათ, იზოლირებულია, როგორც შიდა ისე გარე დონეზე ქართული ოცნება და გვარამიამ არ მიიღო მონაწილეობა არჩევნებში, თქვენ ესე გონიათ მართლა? არა, მე კი არ მგონია, მათი არგუმენტები ნაკლებ საინტერესოა, მე რა მგონია ამ შემთხვევაში. მე მომხავს ასე ვთქვათ ოპოზიციური პარტიების არგუმენტები. პირიქით. თუ მათ მოუწევთ კიდე მეორე გაყალბების ინსტრუმენტების გამოყენება, პირიქით უფრო გაივიღება, უფრო გაიმიჯნება, როგორია საპარლამენტო არჩევნები გააყალბე და არ აღიარებს ოპოზიცია. თვითმმართველობის არჩევნები გააყალბე და არ აღიარებს ოპოზიცია. წვავე კრიზისში ბევრად უფრო შედიხარ, ვიდრე ის, რომ ეხა წინასწარ საუბრობდე იმასთან დაკავშირებით, რომ მე ამას ბოიკოტს უცხადებ და შენ თუ ბოიკოტს უცხადებ, აი დასავლეთს ეთქვის, ესენი პარლამენტს ბოიკოტი გამოუცხადეს. ხო, მაგრამ სად არის გარანტია იმისა, რომ საპარლამენტო არჩევნების მსგავსად ადგილობრივ არჩევნებსაც არ გააყალბებენ? ჩვენ უნდა გავზარდოთ, ჩვენ უნდა შევაღწიოთ მათ პროპაგანდაში, უნდა დავამარცხოთ მათი პროპაგანდა. კიდევ უფრო უნდა გავზარდოთ იმ ზღვარს რომ მიაღწევს ამ მომრჩევლების ის რაოდენობა, რომელიც მოწყდება ოცნებას ნებისმიერი გაყალბების პირობებშიც მოიგებ, მაგრამ ჩვენი პრობლემა ის არის, რომ ვერ ვსწავლობთ გაკვეთილებს. ხო, ვიღაცას დღის წესრიგით მიდიოდა ოპოზიციის რაღაცა ნაწილი, სიების ჩახსნა, თვითმმართველობის არჩევნებში არ მივიღოთ. ვისი დღის წესრიგი? რა ვიცი, ხა ერთ-ერთი კონკრეტული პოლიტიკური პარტიას, რომელმაც მანდატები დაჭრა თუ თვითმმართველობის ცესკოს მიმართა სიების ჩახსნა, პირველი სხდომა ვერ გაიმართება იმის პარლამენტის და ასე შემდეგ. კოალიციას ცვლილებებისთვის ამას არა, ნუ ვინც იყო რა, ბევრი იყო იგივე, მეინსტრიმი იყო ვიღაცა პერსონა, ხო? რამდენიმე. ასე ქართული ოცნებაც ამბობს, რომ თავისი ჭკუით არ მოქმედებს ზოგადად ოპოზიცია და უცხოური ძალის მიერ იმართებაო, ხა ვიღაცა იფიქრებს, რომ იგივე ასე ვთქვათ ნარატივს ატარებთ. თუ ვინმე იმართება უცხოური ძალის მხრიდან, ეს არის ოცნება და მისი ხელისუფლება. გეტყვი, პირდაპირ მესიჯ ბოქსი ნახეთ, ეს ადამიანები აი უბრალოდ მესიჯ ბოქსი ნახეთ მათი, ანუ შეადარეთ მესიჯ ბოქსი როგორი აქვს უნგრეთის ხელისუფლებას. როგორი აქვს სლოვაკეთის, აი ერთი მესიჯ ბოქსი და ერთადერთი დედაქალაქი, სადაც დადიან და რაღაცა ენა აქვთ გასიგრძეგანებული არის ბუდაპეშტი, სადაც საუბრობენ და ბრატისლავა, სადაც საუბრობენ. ხო, ბევრი განცხადება გაკეთდა. ანუ მე ამას ხო არ ვიძახი, ანუ ჩვენი პოლიტიკური პარტიის გადაწყვეტილებაზე გავლენას გარე აქტორები და შიდა აქტორები ვერ ეხდენენ. ჩვენ გვაქვს ანგარიშვალდებულება ჩვენი პოლიტიკური პარტიის ამომრჩევლების და ამ ქვეყნის მომავალს. მე ვერ დარჩენი ოპოზიციური პარტია, იმიტომ რომ რაღაცა ბოლო პერიოდში არც მანამდე გატანათ, მაგრამ კოალიციამ ჩახსნა ერთად, ხოსიებით ჩახსნა, ისიც ჩახსნა, ისიც ჩახსნა. ანუ მე ხო არ მიმიღე ეს გაწყვეტილება. მე არ მომიტყუებია ჩემ მოსალშეთ რაღაცა გარე ძალების ჩარევა, რომ მანდატები დაეტოვებინათ. გარე ძალა რაშუაში. ანუ ამაზე არ საუბრობდით ახლა? გარე ძალას კი არ გელაპარაკებით კაცო. ანუ რაღაცა მეინსტრიმ ოპოზიციის ნაწილი იყო, რომელმაც თქვა, რომ ცესკოს მივმართავთ ახლა
თუ მიუმართავთ ვერ შევიძენთ უფლებამოსილებას თქვენი მიმართ მისამართითაც კეთდებოდა ეს მოწოდებები და დღემდე ელოდებიან რა მოხდება მაისის ბოლოს იმიტომ რომ მაისის ბოლოს იწურება ის ვადა როდესაც შესაძლებელია თქვენი მანდატების გადახედვა მოხდეს ბოლოს და მინდა 1-2 წუთით ვისარგებლო ასევე გამოვეხმაურო აი ბოლო დროს ამ პლაკატის გარშემო განვითარებულ მოვლენებს აუცილებლად ეკანა ამაზე მინდოდა მეკითხა რომელი პლაკატის მიხეილ სააკაშვილის ბანერებთან დაკავშირებით 9 მაისს რომ დაპირისპირება მოხდა სხვათა შორის ხაბეიშვილმა ძალიან მწვავე განცხადებები გააკეთა ამასთან დაკავშირებით და თქვა რომ თუ კი ვინმეა ჩვენს ქვეყანაში პოლიტპატიმარი არის სწორედ მიხეილ სააკაშვილი და 2 დღის გამოჩეკილი ოპოზიციონერებისგან საუბარი ხო სააკაშვილთან დაკავშირებით რაღაცა ესეთი უარყოფით კონტექსტში უბრალოდ ღიმილის მომგვრელიაო ალბათ იგულის ისრები ყოველ შემთხვევაში თქვენსკენაც იყო ძირითადად ნუ ხაბეიშვილი რას ლაპარაკობს ჩვენთვის ნაკლებად საინტერესოა იმიტომ რომ არ არის ის რაღაც გადაწყვეტილების მიმღები ადამიანი რამე პოლიტიკაზე ზეგავლენის მომხდენი ადამიანი ეს პოლიციის თავმჯდომარე არის ეს იყო ადამიანი რომელიც თავის ბელადს პირდებოდა ვივამეთში თავით შევარდნას და ფიზიკურად გამოხსნას და დღეს ერთადერთი რაც შეუძლია პლაკატით მოაწყოს რაღაცა ისა დესტრუქცია აქცია არ არის ხაბეიშვილი ამბობს ჩვენო განსხვავება ბევრი გვაქვსო დამასრულებინეთ ხო გთხოვეთ 2 წუთი კი მესმის მაგრამ ანუ მიჩნდება 2 დღის ოპოზიცია რო იძახიან ეს ადამიანები აი წარმოიდგინეთ თქვენ აი 12 წლის წინ 1 ოქტომბერს ადამიანების უმრავლესობას ჰქონდა განცდა რომ ნაცმოძრაობა დაამარცხა დღეს ეს განცდა გაუფერლდა რატო იცი ჩვენ 1 ოქტომბერს დაწყებული პროცესი ეხაც გრძელდება ანუ ჩვენ ნაცმოძრაობა არ დაგვიმარცხებია ეხა ეს ამ ადამიანებს აი ცოტა ისე რომ მაღალ ტონში რო ლაპარაკობენ ბოდიში და ფარცხალაძე მათი პოლიციის მაღალჩინოსანი არ იყო დღეს რო რუსეთის აგენტობაშია მხილებული? აი ეხლა აქ რომ ნაციონალური წარმომადგენელი იყოს აუცილებლად გეყოლება ფარცხალაძე იყო მთავარი პროკურორი, როდესაც გახარია იყო ქართული პოლიციის მაღალჩინოსანი. უყურეთ დამასრულებინეთ ეხლა. ეს არის პირდაპირ გეუნებით ნაცმოძრაობის გამოძერწილი ადამიანები. მურუსიძე დღეს რომ დასცინის მთელ სასამართლო სისტემას და ახალგაზრდებს აჯარიმებს და ციხეში ამწყდებს. ვისი შექმნილია? ამაზე პასუხისმგებლობას იღებენ მურუსიძეზე, იღებენ პასუხისმგებლობას. ჩინჩალაძე ხარება რო არბევს დღეს თავისი მარბიელი რაზმებით. იღებენ პასუხისმგებლობას ხარებაზე. თურნავაზე რომელიც ეროვნული ბანკის ხელმძღვანელია, მათი მინისტრის მოადგილე რო იყო, ამაზე იღებენ პასუხისმგებლობას. ამიტომ ვიძახი რომ ჩვენ ნაცმოძრაობა კი არ დაგვიმარცხებია. რა დღეს რა ხდება? ხელისუფლებაში მათი გამოძერწილი სისტემა აიღოს ეხა პასუხისმგებლობა ოპოზიციაში ყოფნა ნაციონალურ მოძრაობამ. ლაპარაკები თემა. არა, როგორ მითხარ? ვინ უნდა აიღოს აბა პასუხისმგებლობა? გიორგი გახარიამ უნდა აიღოს? ჩინჩალაძეზე ადეიშვილმა უნდა აიღოს პასუხისმგებლობა თუ გიორგი გახარია? მაინტერესებს უბრალოდ. მას მერე 12 წელი გავიდა. ხარებაზე ვინ უნდა აიღოს? მე ვანომერაბიშვილმა უნდა აიღოს. რუსიძეც, რა ვიცი. ეგ არის პრობლემა, მაგას გელაპარაკებ. ფარცხალაძეც და დანახო. ამ ადამიანებს ენარო აქვს წაგდებული და 12 წლის წინო თუ თითქოს არასწორი არჩევანი გავაკეთეთ. არასწორი არჩევანი გავაკეთეთ კი არა. ჩვენ იმ ბრძოლის გაგრძელებაში ვართ დღესაც. თქვენ რომ არა ნაცმოძრაობა და თქვენი ეს რეჟიმის სატელიტები რომ არა, მურუსიძეები რომ არა, ჩინჩალაძეები რომ არა, ხარებები რომ არა და კიდე ბევრი ადამიანი რომ არა, იქ რავი, ვიქტორე ჯაფარიძეები და სხვები და შემომწირველები და ქართულ ბანკის გამკოტრებლები. საერთოდ დადგებოდა დღის წესში ეს პრობლემა? დადგებოდა. თქვენ თუ გონიათ 2012 წელს ხელისუფლება თუ არ შეიცვლებოდა, ყველაფერი კარგად იქნებოდა. პირიქით, ბევრად უარეს და კიდე უფრო შორს წავიდოდა, ვიდრე ეხა შეიძლება იყოს წასული. ბერდია, მოდი ასე დავსავ რა. ეს არის ჯოხის 2 ბოლო და ჩვენ 2012 წლის 1 ოქტომბერს დაწყებულ საქმეს აუცილებლად უნდა მივიყვანოთ ბოლომდე და ყველა უნდა შეეშვალოს პროვოკაციებს. მე პირდაპირ გეუბნებით, საერთოდ არ მაინტერესებს ნაციონალური მოძრაობა. იმდენად ბევრი გამოწვევა აქვს ამ ქვეყანას. ეს არის წარსული, მაგრამ ამ ადამიანებში თუ მაგალითად როგორც ხაბეიშვილმა თქვა, მაისის ბოლოდან ის გამოვიტანს აი ამ პოლიტიკური მოლაპარაკებების კულუარებს და პირდაპირ იტყვის თუ ვინ საუბრობდა დახურულ შეხვედრებზე სხვაგვარად და შემდეგ უკვე საჯაროდ სხვანაირ განცხადებებს აკეთებდა. ის ამბობს რომ მას ურჩევდი, მათ ურჩევდი აი პროვოკაციებს მიხეილ სააკაშვილის პლაკატით, აი იქ ვიყავი, ახლომახლოში ვიყავი, როცა ეს ფაქტი მოხდა. ეხლა ფორმას გააჩინე, კი ბატონო, მესმის ყველაფერი აბსოლუტურად, მაგრამ მიხეილ სააკაშვილის პლაკატიანი ადამიანები პირდაპირ გეუბნებით. გახარიაც უნდა ეჭერა, თქვენც ხომ გამოიტანდით გახარიას ამსახველ ბანერებს მისი გათავისუფლების მოთხოვნით. უყურეთ, გიორგი გახარია თავად არ დაუშვებდა იმას, რომ მისი პლაკატები გარიყო იქ ადამიანები. მარტივად გიორგი გახარიას და პოლიტიკური ბრძოლის იარაღი არის დაუშვათ პლაკატის და ბანერის გამოტანა, აი რა არის. ამას გავაკეთებ იქ, სადაც საჭიროა.
იქ სადაც პოლიტპატიმრებად არიან 19 წლის 18 წლის ბიჭები და ისინი მსახიობები ციხეში ჩამწყვდეული იქ მიხეილ სააკაშვილს რომელიც 3 წელი გვატყუებდა რომ ტყვით წამლავდნენ და რაღაცა ანტენიანი მანქანა იდგა და ასხივებდა ამ ადამიანს ძალიან დიდი ბოდიში შეურაცხყოფა ამ ადამიანების ყველას უსურებ გამძლეობას ციხეში რაზეა საუბარი კი ბატონო მაგრამ პოლიტიკური პატიმარი არ არის მიხეილ სააკაშვილი ამ ქვეყნის უმრავლესობისთვის. არის მაოხრებელი გზირი და ვინმესთვის თუ არის სანთლით საძებარი მოურავი, კი ბატონო, წავიდნენ სანთლები და აიმაგრონ ხელში, მივიდნენ მიუამეთან, ილოცონ, გამოიხსნან, ფიზიკურად ხოპირდებოდნენ, ტყვეობიდან გამოხსნან სამ ადამიანს. მივიდნენ და გააკეთონ ეს, რა შუაშია ის აქცია? რატო პარაზიტირებენ ამ თემაზე? რაც გვაერთიანებს ის გავაკეთოთ. პოლიტპატიმრების საკითხი გაწუხებთ, კი ბატონო, გვაწუხებს. ამ ქვეყნის ევროპული მომავლის საკითხი, ეროვნული ინტერესების საკითხი, გვაწუხებს. ამ თემის გარშემო როგორ შეიძლება ამ საკითხში შემოიტანო საკითხი რომელიც გამხლეთში არის ამისი ხო არ შეიძლება შემოიტანო ამაზე ვსაუბრობ კარგი აი რაც გვაერთიანებსო ამ თემასთან დაკავშირებით სხვა შორის განა იმიტომ რომ ასე ვთქვათ დიდი დოზით რო არ მომივიდეს ციტირება ლეონ ხაბეშვილს ეს მოსაზრებები სხვებისგანაც მოგვისმენია ხო სხვადასხვა ეტაპზე გარკვეული ერთობის აი მამუკა ხაზარაძემაც თქვა რომ არ გავჩერდებით ვიდრე ახალ არჩევნებს და ეროვნული ძალებისგან შემდგარ კოალიციურ მთავრობას არ მივაღწევთ ანუ გარკვეული ტიპის ერთობაზე მიუხედავად ბევრი წარუმატებელი მცდელობისა დღემდე მიდის საუბარი აი ხაბეშვილმა თქვა რომ უნდა მომიზადოთ გადამწყვეტი ბრძოლისთვის და ეს 100,000 კაციანი აქციები ჩვეულებრივი სეირნობით აღარ უნდა დამთავრდეს ჩვენს ქვეყანაში არ არის დღეს პოლიტიკის კეთების ადგილი იმიტომ რომ ქართული ოცნება ყველა ზღვარს გადავიდა და ესეც ხშირად გექნებათ მოსმენილი ძალას ძალა უნდა დაუპირისპიროთო და ანუ ისეთი შთაბეჭდილება დარჩა ალბათ ყველას ვინც უსმენდა რომ თუ ერთობლივად რაღაცნაირად არ მოხდება შეთანხმება ბრძოლის ასეთ სტრატეგიაზე ნაციონალური მოძრაობა დამოუკიდებლად დაიწყებს სხვადასხვა ქმედებებს არ ვიცი. კაცო რა, ვინმე დაუშალა ეს პერიოდი ან ვინმე მუშლი. ანუ ეს არ იქნება პოლიტიკური პროცესისთვის დატოვებული აქვს. ისიც დატოვებული აქვს თუ დამოუკიდებელი გზა აქვს ამ ადამიანებს დაუშალათ ვინმე კაცო. მიდით შესთავაზონ მოქალაქეებს. თავიანთი გზა შესთავაზონ. პოლიტიკური პროცესისთვის არ იქნება ეს ჩვენი პოლიტიკური პარტია მათთან. ჩვენი პოლიტიკური პარტია ზურაბიშვილის პლატფორმაში არის ორი საკითხის გარშემო. ამასთან დაკავშირებით ძალიან ბევრჯერ გვისაუბრია. პოლიტიკური პარტიები ამ ქვეყანაში უნდა გათავისუფლდნენ და მივაღწიოთ ახალ არჩევნებს. სხვა საკითხი ჩვენ ამ პარტიებთან არანაირი იდენტობის თვალსაზრისით, ფასეულობების თვალსაზრისით არ გვაერთიანებს საბედნიეროდ. ხო და რაიმეზე ჩამოყალიბდით თქო ეს მაინც რომ მითხრათ, აი არ ვიცი პლატფორმის ფარგლებში ამ ორი საკითხის მიღწევის გზებზე და სტრატეგიებზე. აი წეგან რომ გკითხეთ ერთი შედეგი მაინც მითხარით თქო ისი შეთანხმება მოხერხდა, მითხარით საერთაშორისო იზოლაცია. ეს გავიგე ანუ თავარი ინსტრუმენტი არის მნიშვნელოვანი, ძალიან მნიშვნელოვანი. ლეგიტიმაცია ვერ შეიძლება ქვეყნის შიგნით და იქ ოპოზიცია არ არის წარმოდგენილი. მეორე ქვეყნის საგარეო თვალსაზრისით მუშაობა აქტიურად გრძელდება, მათ შორის ლეგიტიმაციის ნაკლებობა და კრიზისი ფაქტობრივად აქვს. თუმცა ეხა ვთქვათ რომ ლეგიტიმაცია გადაწყვეტილი საკითხია ეს ესე არ არის ჰაერში დამოკიდებული საკითხია ნამდვილად ამას ჭირდება ყოველდღიური მუშაობა მათ შორის ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან მტკიცებულებების მიწოდება ყოველდღიური კომუნიკაცია დიახ აი ამ ნაწილში მუშაობა არის გასაგრძელებელი და ქვეყნის შიგნით პროტესტის კერა უნდა ღვიოდეს მუდმივად და ამ პროტესტის კერას დაზიანება კი არ უნდა ამ პროტესტის კერას უნდა გაზრდა გაშლა გეოგრაფიულად ეს პროტესტი კი არ უნდა ჩაიკეტოს თავის თავში პროტესტი უნდა გასცდეს თავის მასშტაბს სოციალურ ფენებში უნდა ჩააღწიოს სოციალური პრობლემებიდან უნდა ამოვიდეს მათ შორის ჩვენი ადამიანები მიაღწიოთ ამას აი ეს გააქვთ რაღაცნაირად შეთანხმებული იმიტომ რომ რჩება შთაბეჭდილება რომ ეს წინააღმდეგო პლატფორმის ფორმატი იქნება პაატა ბურჭულაძის პლატფორმა იქნება არის უფრო აზრთა გაცვლა გამოცვლის ადგილი იმიტომ რომ აი წინააღმდეგობა კონკრეტულად რაშია შეგიძლიათ მითხრათ აი დაუპირისპიროთ ხაბეიშვილის განცხადებას რომ 100,000 კაციანი კი ბატონო იმიტომ რომ ის საუბრობს კარგი სხვებისგანაც მოგვისმენია რომ შეკრებილი 100,000-ობით ადამიანი ასე უბრალოდ არ უნდა დაშალო და კონკრეტული მიზნისკენ უნდა მიმართო აი ამას ამბობს სხვას არაფერს სხვებისგანაც ხო მოგისმენია კონკრეტული გეგმა დადოს რა მიზნისკენ უნდა მიმართოს ეს ადამიანები და თავისი ამომრჩევლები გამოიყვანოს ხო 100,000-ზე მეტია ხმა აღებული ნაცმოძრაობას ამ არჩევნებში გამოიყვანოს თავისი ამომრჩეველი და ელაპარაკოს მათ და მათი სახელით ილაპარაკოს და იქ როდესაც ამ მოთხოვნის გარშემო როგორც ხაბეიშვილს აქვს მოსაზრებები წარმოდგენილი არ არიან ადამიანის შეკრებილები და არიან კონკრეტული საკითხების გარშემო
გეუბნებით, რომ არ შეიძლება ისეთი საკითხები შემოტანო, რომელიც საერთო სულისკვეთებას ამ პროტესტის დააზიანებს, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ეს ზიანი უკვე დადგა. ეხლა უნდა მორჩეს ერთმანეთის მიმართ ეს რაღაცა გიჟური დამოკიდებულება და ყველამ უნდა გააცნობიეროს თავისი წილი დანაშაული. ყველამ მათ შორის იმ ადამიანებმა, რომლებიც გამოც არის დღეს ოცნება ამ მდგომარეობაში, როგორც და რა უნდა ქნან, უნდა საერთოდ, არ ვიცი, გვერდზე გაიწიონ პოლიტიკური პროცესიდან. მართლა ვხვდები, რა უნდა ქნას ნაციონალურ მოძრაობამ. რა თქვენ როგორ წარმოგიდგენთ? ჯოხის ორი ბოლო თქვით, ნაციონალურ მოძრაობა დამარცხებული არ არის. აი საბოლოო ჯამში როგორ წარმოგიდგენიათ მათი საომავლო ქმედება, აი ეს მოწოდებები რაც ეხლაკეთ. აი რა უნდა ქნას ნაციონალურ მოძრაობამ? აი პერსონალურად მეგეთყვით, ანუ ჩემს თავზეც ანუ ხშირად მისაუბრია და ზოგჯერ ემოციური ადამიანი ვარ და ხშირად მიყვარს თვითკრიტიკა და ანუ ძალიან ბევრ საუბრობ ხშირად ნაცმოძრაობაზე რა. გულწრფელად რომ გითხრათ, მაგრამ სხვა შანსს არ ტოვებენ ეს ადამიანები უბრალოდ ფიზიკურად და ანუ ადამიანი, რომელსაც თავისი დანაშაული არ აქვს გააზრებული, პარტია, რომელსაც ღირებულებები, ფასეულობები არ აქვს გადაფასებული და ყველაფერი სწორად ხდებოდა თურმე 2012 წლამდე და ესე უნდა გააგრძელოთ. ანუ წარმოგიდგენია დნმ-ის დონეზე ადამიანის, ანუ ქართველი ადამიანის გონებაში შარჩენილია, რომ ნაცმოძრაობა არ უნდა დააბრუნოს ხელისუფლებაში. ეხლა თქვენი თავარი პოლიტიკური ფოკუსი მითხარით, აი გასწორებულია ქართულ ოცნებაზე თუ ნაციონალურ მოძრაობას თუ ორივეზე ერთად. ჩვენი თავარი პოლიტიკური ფოკუსი არის დამარცხდეს სისტემა, სადაც და ეს რეჟიმი, მე გეტყვით პირდაპირ, რომ ეს რეჟიმი დგას მათ შორის ნაცმოძრაობის ნარჩენებზე. პირდაპირ ფორმით გეუბნებით ამას. ნაცმოძრაობის შექმნილ გამოძერწილ ადამიანებზე, მურუსიძეზე, ჩინჩალაძეზე, ხარებაზე და ბევრზე და არ მინდა ახლა გავაგრძელო. პერსონალიებზე კი არ არის აქ საუბარი. სისტემაზეა საუბარი. სისტემა უნდა დავამარცხოთ ჩვენ და ამ სისტემის თავში ბიძინა ევანიშვილი იქნება თუ მიხეილ სააკაშვილი, ბერდია სიჭინავასთვის ერთი რიგითი მოქალაქისთვის, მე არ მაქვს პრეტენზია რაღაცა განსაკუთრებულ პოლიტიკოსობაზე. ამის ჩემთვის როგორც რიგითი ადამიანის მნიშვნელობა არ აქვს. მე ეს სისტემა უნდა დავამარცხო. მე მინდა სამართლიანი წესები. სამართლიანი წესრიგი მინდა. მე მინდა კრიმინალი არ იყოს შესანიშნავ მდგომარეობაში, როგორც ბევრს მიაჩნია. მე არ მინდა ნარკოტიკებით ადამიანები იღუპებოდნენ. მე მინდა ევროკავშირის წევრი იყოს ეს ქვეყანა, კეთილდღეობა იყოს. მე მინდა პენსია ღირსეული ქონდეთ ადამიანებს. ჯანდაცვა ხელმისაწვდომი იყოს და ლეიკემია არ იყოს განაჩენი ახალგაზრდა პატარა ბავშვებისთვის. აი ეს მინდა. მეტი არაფერი არ მინდა.